Gumbatich Gupi Batum și tot hmătieta se psas ot hmozda tormet quadratul metr ze hutmet sartulian sa stumros tipis complex a șeneps. Acadan atas quadratul metr ze comerțiului partigantau steba. Practic jamuri girebuleba tertmeti milioni dolaria. Practic girebulebi samozda ti procenti sakatulos bankis mierda finansta. Complexi jam și sama samozda chimet apartament moițaust. Teritoria ze moițcoba mraval punctiuri mimrebi casar tobida mosasuenebeli zonebit. Asebe sabav șo moedani samușau da business centri. Mici se dădam mici scoșa parkingi. Proiecti șenobis bolo sartulze ghia sivrță și cafes, fitness da spa centrebis moțcoba sa țitualis sinebs. Gumbatici gupma proiecti asormuțdati adamiani ucueta asakma. Mestia și ahali odzdaur nomriani sa stumro Lileo Inga Ixna. Proiect i jamuri girebuleba etim teli ori miate din milioni laria. Akedan bazis bankis mier ganhorțelebuli investiciis moțulobam ert milion larze meti și adbina. Axa nișna biarom sa stumro smșenebleba orieta schramec alzdaic oda pirul stumro smim dinareț li sapful și umas bintzeles. Sa stumro rogurț adgilobri vaseve uțhol turiste bzia gatflili. Sa stumro și slulat adgilobri vii mosahleoba dasakmda. Საერთაშორისო საკონტეინერო გადაზიდვების ხარჯების შემცირებამ სასოფლო სამეურნეო ტექნიკასა თუ პროდუქტებზე ფასის კლება გამოიწვია. ამის შესახებ BMG-სთან ფერმერთა მომსახურების კომპანია აგროკომის დამფუძნებელმა ირაკლი მერკვილიშვილმა განაცხადა. მისი თქმით, ბოლო ორი თვის განმავლობაში ჩინეთიდან საკონტეინერო გადაზიდვების ფასი ფაქტობრივად განახევრებულია, რაც ქართულ ბაზარზე და პროდუქციის ღირებულებაზე წაიცახა. ბიზნესმენის აზრით, თუ კი არსებული ტენდენცია შენარჩუნდება, შესაძლებელია სულ მალე სამეურნეო საქონელ de pasebi pandemiam del nișnulam de stavrundes. Amar atkma uda gamoiçuia pasis shemtsireba svada svada sasoplo sameuneo teknikaze da produktebze bazarze da garda amisa dadebiti roli da faktori imushava kursis ase tu ise ragas doneze dastabilurebam da es sasiketo daisakha kartul ekonomikaze da biznesse. 2022 წლის იანვარ-აგვისტოში მინერალური და მტკნარი წყლების ექსპორტი წლიურად 27.8%-ით შემცირდა. ქვეყანამ აღნიშნული საქონლის რეალიზაციიდან 66.7 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. შესაბამისად, უმსხვილეს საექსპორტო საქონლის ათეულში მინერალურმა და მტკნარმა წყლებმა 1.9%-იანი წილით მეცხრე ადგილი დაიკავა, მაშინ როდესაც გასული წლის ამავე პერიოდში მეექვსე ადგილზე იყო. Exportis klebatit quiz quella umsxvile saexporto bazarze dafiksirda. Srdaki Shua Aziis kveqnebis mimartulebit iqo. Unda aghinishnos rom 2022 qlis 8 tveshi mineraluri tsqlebis eksporti umsxvile savaqro bazrebshoris quellaze metad Latviashi gaizarda. Inovațiuri tehnologiebis laboratoria am სახელწოდებით გორში ახალი საწარმო გაიხსნება, სადაც ახალგაზრდები დასაქმდებიან. ინიციატივის ავტორი ადგილობრივი სოსო მეზრიშვილია. მხარდამჭერი კი სამთავრობო პროგრამა აწარმოეს საქართველოში. საწარმო მეტალის ნარჩენების გადამუშავებას და ამისთვის თუნუქის და ალუმინის და სხვა სახის ნივთების შეგროვებას გეგმავს. პროექტის ფარგლებში აწარმოეს საქართველომ 30.000 ლარიანი გრანტი გამოყო. ინიციატორის თანამონაწილეობა კი პროექტში 20%-ია. Საწარმოში მიღებული მეტალის გადამუშავებით სხვადასხვა ტურისტული ნივთის და აქსესუარების წარმოება მოხდება. Სამომავლოდ საერთაშორისო და ადგილობრივ დიდ ბიზნესებთანაც გეგმავთ თანამშრომლობას, განსაკუთრებით იმ კომპანიებთან, რომლებიც საკუთარ გაზიან თუ ალკოჰოლურ სასმელებს ალუმინის ქილებით ყიდიან. Წარმოებული ნივთების რეალიზებას პირველ ეტაპზე ვფიქრობთ გორის მუნიციპალიტეტში არსებულ ტურისტულ ობიექტებთან და ტურისტულ მაღაზიებში, ხოლო ზაფხულისთვის გეგმავთ ავითვისოთ თბილისის, კახეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტი და ბათუმი, ამბობს სოსო მეზრიშვილი. Magaziata ciprulma platforma Extra Gym, რომელმაც გასული წელი 300%-იანი მოგებით დაასრულა წელსაც ზრდის იგივე დინამიკას ინარჩუნებს. Როგორც კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ანზორ მანცკავა BMG-სთან აღნიშნავს, იმის მიუხედავად, რომ პანდემია დასრულდა, ამას ელექტრონულ კომერციაზე გავლენა არ ჰქონია. Და პირიქით, სულ უფრო მზარდია იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც ონლაინ სავაჭრო პლატფორმებით სარგებლობენ. ეს კი კომპანიას კიდევ უფრო გაფართოებისა და ახალი პროექტების განხორციელების შესაძლებლობას აძლევს. Magrat მისდებით, extra jits თავის მხრივ აერთიანებს ეს ბიზნესზე რო ვილაპარაკოთ, მოყვო იმას რა ქვია, მერჩანტებს და მოხმარებლებს და რა ვიცი, ანუ პანდემია კი დასრულდა, მაგრამ e-commerce იზრდება, იმიტომ რომ საწობები მოვიდა პანდემიის მერე და რავი, რა ყოველთვის არის რაღაცა, რის გამოც სახლიდან გამოწერა გირჩევნია, ვიდრე გარეთ იარო.